ალბათ შარშანდელი არჩევნების წინ ჩატარებული კვლევები, რომელიც ძალიან შორს იყო იმ რეალობისგან, რაც საბოლოოდ მივიღეთ, არაერთხელ მე ეხლაც ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ გარკვეული ხარვეზები ალბათ არის დაშვებული, იმიტომ რომ ეს კვლევები ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია. მე ძალიან კარგად ვიცი, ვძნობ და ჩვენი კვლევების ობიექტურობაში ეჭვი არ მეპარება, იმიტომ რომ ვიცი როგორ და რა ეს ყველაფერი ჩატარებული. საერთოდ გამოვრიცხავ იდეაშიც კი, რომ მეორე ტური შეიძლება გახდეს საჭირო. მიუხედავად იმისა, რომ მთელი წლის განმავლობაში მდინარეობს დევნა ნაციონალური მოძრაობის, რომ ჩვენი გენერალური მდივანი დაპატიმრებულია, მოგეხსენებათ თქვენ ათასობით ჩვენი აქტივისტი არის ატარებენ დაკითხვებზე და წინასაარჩევნო პერიოდში იყო ძალადობის ძალიან ბევრი შემთხვევაც, შეხვედრების ჩაშლის მცდელობების შემთხვევები. მიუხედავად ამისა, როგორც ჩანს, მეორე ტური ქართული ოცნების და ჩვენ შორის არის გარდაუვალი, თუ მთავრობა არ წავიდა ტოტალურ გაყალბებაზე. უშუალოდ ჩვენთან დაკავშირებული მაჩვენებლები მეტყველებს იმაზე, რომ კეთილგანწყობის მაჩვენებელი იზრდება. პერსონალურად ჩემთან დაკავშირებითაც არის ზრდა, მატება, როგორც მხარდაჭერის, ასევე კეთილგანწყობის, რაც თავისთავად ცხადია, რომ გვამხნევებს ჩვენ ძალიან და გვაძლევს მიზეს და ვალდებულებას იმისას, რომ კიდევ უფრო აქტიურნი ვიყოთ, კიდევ უფრო მეტი საფუძველი შევქმნათ ჩვენს პოტენციურ მხარდამჭერებს, რათა უფრო აქტიურად ამოგვიდგნენ მხარში საპრეზიდენტო არჩევნებში. ეს ჩვენ მივმართეთ ცენტრალურ ოფისს ამერიკაში, რომ დროულად გაიწვიონ ნავარო, რომელიც აი ესეთ ბლეფობით, ესეთი სამარცხვინო გაყალბებული გამოკითხვების გამოქვეყნებით დიდ ზიანს აყენებს ამერიკულ ინტერესებს და სანამ დროა ეს კაცი გაიყვანონ საქართველოდან. ამ ეგრეთ წოდებულ გამოკითხვებს არანაირი ასე ვთქვათ შეხება არ აქვს სინამდვილესთან.